შვილის მეტოქე გამოცდილი 32 წლის უნგრელი ძიუდოისტი მიკლოშ უნგვარი იყო, რომელსაც ქართველმა ფალავანმა იუკო აართვა და მინიმალური უპირატესობით დაამარცხა. ლაშა შავდათუაშვილი ჩემპიონის ოქროს მედალთან ერთად საქართველოს ხელისუფლების მიერ დაწესებულ პრემიასაც მიიღებს. სესტეფონის რაიონში მცხოვრები 23 ადამიანი თურქეთში ტრაფიკინგებს სხვერპლი გახდა. ერთი კვირის განმავლობაში ქართველები სარდაფში ყავდათ გამოკეტილი და მუქარით შავი სამუშაოს გაკეთებას აიძულებდნენ. ტყვეების გათავისუფლება თურქეთში საქართველოს საელჩომ ადგილობრივი სამართალდამცველების მეშვეობით მას შემდეგ შეძლო, რაც ერთ-ერთი დაზარალებული საკუთარ ოჯახს მობილური ტელეფონით დაუკავშირდა და მომხდარი შესახებ უამბო. სესტაფონის რაიონის სოფლებში ალავერცა და ფუჩი მცხოვრები 23 ადამიანი 5 დღის წინ თურქეთში მოტყუებით ჩაიყვანეს. დაზარალებულების თქმით, ვინმე ლაშა ნავარელი მათ კარგ სამუშაო პირობებსა და ნორმალურ ანაზღაურებას დაპირდა. თუმცა ადგილზე ჩასულებს რადიკალურად განსხვავებული სიტუაცია დახვდათ. წაგვიყვანეს და არ იყო ისეთი პირობები, როგორც სას დახვიდე, რომ ასე იქნებოდა და სარდაფში ვიყავით, პასპორტები იძულები წაგვართვეს, ზოგი უროთი გვეჩემებოდა, ზოგი პისტოლეტი, ზოგი რავი დუბინგით და დაზარალებულები იხსენებენ, რომ თურქეთში ჩასვლისთანავე ისინი ძალის გამოყენებით სარდაფში ჩაკეტეს. იარაღის მუქარით პასპორტები ჩამოართვეს და შავი სამუშაოს კეთებას აიძულებდნენ. ქართველის მეშვეობით წავედით, ჩამოვიდა ზესტაფონში წაგვიყვანა, სამის ხარჯები დაქვიდა 1200, 2000 ლირამდე და პირობები იყო, რომ ესე იგი იქნებოდა აბანო, ყვება, ყველანაირი პირობები, მაგრამ რომელი აღმოჩნდა სარდაფი ნაგავი და არ ვითხები. ერთ-ერთ მოტყუემ შეძლო თავის ოჯახს ტელეფონით დაკავშირებოდა და მომხდარის შესახებ მოეყოლა. ოჯახის წევრებმა დახმარება თურქეთში საქართველოს საელჩოს თხოვეს. დაზარალებულთა თქმით, ამ მომენტისთვის თურქი კანონდარღვევები დაკავებულნი არიან. თურმე იარაღითაც ემუქრებოდნენ, ცემითაც უცემიათ ძალიან, ძალიან ნაცემები, ზოგიერთები ძალიან ნაცემები ყოფილან, როგორც კი გავიგეთ. ხო და მე ახლა რო ჩაერია ჩვენი მთავრობა, ძალიან დიდ მადლობას უხდით თურქეთში საქართველოს კონსულს ბატონ ბატარიძეს, რომ დაგვიდგა ძალიან გვარჩი და ეს შვილები განთავისუფლა ახალგაზრდები. დაზარალებულთა უმრავლესობა ლაშა ნავარელის შესახებ დაზუსტებულ ინფორმაციას არ ფლობს. ამბობენ, რომ ზოგიერთ მათგანს ის პირადადაც კი არ უნახავს. დიახ, ჩვენ საშუალება გქონდა დღეს ესტაფონის რაიონში გავსაუბრებოდით ამ 23 ადამიანს, რომლებიც არიან დაზარალებულები და რომლებიც, როგორც სიუჟეტიდან შეიტყვეთ, რამდენიმე დღის განმავლობაში არაადამიანურ პირობებში იმყოფებოდნენ. ჩვენ გადამღებ ჯგუფს, ისინი უყვებოდნენ თუ როგორი სტრესი გადაიარეს და მართლაც ფაქტობრივად არაადამიანურ პირობებში უხდებოდათ მათ ცხოვრება დაახლოებით 5 დღის განმავლობაში. თუმცა, როგორც თავად ჩვენ თასაუბრ შეახნიშნეს, მათთვის დღეისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა მათგანი 23 ადამიანი არის ცოცხალი, უვნებელი და ყველა საშუალება აქვს საკუთარ ოჯახებს დაუბრუნდეს. რა თქმა უნდა, დავინტერესდით იმ საკითხით, სამომავლოდ როგორ განვითარდება მოვლენები, აპირებენ თუ არა როგორც დაზარალებულები, ისევე მათი ოჯახის წევრები საქმე შემდგომი რეაგირებისთვის განვითარება მისცენ. თუმცა დღეისათვის ამ ადამიანებს ამ თემაზე ჩვენთან არ უსაუბრიათ, როგორც მათ თავად აღნიშნეს, ყველაზე მნიშვნელოვანი მათთვის სწორედ ოჯახის წევრებთან შეხვედრა და საკუთარ ოჯახში დაბრუნება. ქართველთა ტრაფიკინგის ფაქტზე მირიან გორგოზე საუბრობ და ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. ავღანეთში კიდევ ერთი ქართველი ჯარისკაცის დაღუპვის ფაქტი საქართველოს თავდაცვის სამინისტრომ ოფიციალურად დღეს დაადასტურა. კაპრალი გივიფანცულაი ავღანეთში ჰელმანდის პროვინციაში მსახურობდა და 6 იანვარს ნაღმის აფეთქებისას დაიჭრა. დაჭრილის მდგომარეობა თავიდანვე მძიმე იყო. ქართველი სამხედრო გორის სამკურნალო ჰოსპიტალიდან საკუთარ სახლში გუშინ გადაასვენეს. გივიფანცულაი ავღანეთში სამხედრო ოპერაციების დროს დაღუპული მე-17 ქართველი ჯარისკაცია. ქართველი სამხედროს გარდაცვალების შესახებ ინფორმაცია გუშინ გავრცელდა, თუმცა საქართველოს თავდაცვის სამინისტრომ კაპრალ ფანცულაიას დაღუპვა დღეს დაადასტურა. პრეზიდენტმა გარდაცვლილის ოჯახს სამძიმარი უკვე გამოუცხადა. სამხედრო ექსპერტი გიორგი მელითაური აისაფის სამშვიდობო მისიაში ქართული დანაყოფების მონაწილეობას აფასებს და განმარტავს, ქართველი ჯარისკაცები მზად არ არიან სერიოზულ სამხედრო ოპერაციებში მონაწილეობა მიიღონ. ჩვენ შეარაღებული ძალები, რა თქმა უნდა, მთლიანად დღესდღეობით ვერ ვიტყვით, რომ ძალიან მაღალ დონეზე დგას სხვა იგივე ნატოს წევრებთან შედარებით. ამას ჭირდება წლები, რა თქმა უნდა, ამას ჭირდება კადრების მომზადება, გაზრდა და ეს არ არის 1-2 და თუ გდებავთ 10 წლის ფარგლებში ეს ვერ მოხდება. სამხედრო ექსპერტი ავღანეთში ვითარების გართულებას და მსხვერპლის გაზრდას პროგნოზირებს.
ISAF-ის ოპერაცია საკმაოდ რთულია. მძიმე ვითარება ავღანეთში კი მით უმეტეს ბოლო პერიოდში, ანუ მეგულისმობ ზამთრის პერიოდს, გააქტიურდა ტალიბანების მოქმედებები. ფანსულაიას დაჭრის ფაქტიც მოხდა ამ პერიოდში. და რა თქმა უნდა, სხვერპლის გარეშე რთული წარმოსადგენი იქნებოდა ჩვენი მონაწილეობა ISAF-ში. რადიო თავისუფლების მიერ შექმნილია ხსოვნის გვერდი, სადაც ავღანეთში სამშვიდობო მისიის დროს დაღუპული ჯარისკაცების გვარებია ჩამოთვლილი. სამხედრო ოპერაციებს 2010 წელს მუხრან შუკვანი შეეწირა, რომელიც სიკვდილის შემდეგ ვახტან გორგასლის პირველი ხარისხის ორდენით დააჯილდოვეს. შუკვანის დაღუპვიდან 25 დღეში პოლკოვნიკი რამაზ გოგიაშვილი, სერჟანტი დავით ცეცხლაძე, კაპრალები გიორგი კოლხიდაშვილი და ნუგზარ კალანდაძე საბრძოლო დავალების დროს ნაღმზე აფეთქდნენ. შარშან ავღანეთის სამშვიდობო მისიას კიდევ რვა ქართველი შეეწირა. ავღანეთში მიმდინარე უსაფრთხოების მხარდამჭერ საერთაშორისო ოპერაციაში საქართველოს სამხედრო ქვედანაყოფი 2009 წლიდან მონაწილეობს. ქართული ნაწილი 750 ჯარისკაცით ავღანეთის ერთ-ერთ ყველაზე სახიფათო უბანზე, ჰელმანის პროვინციაში ასრულებს სამშვიდობო სამხედრო ოპერაციას. საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა საარჩევნო კამპანია გურიიდან დაიწყო. პრეზიდენტი გურულებს ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას და სოციალური პრობლემების მოგვარებას დაფირდა. მიხეილ სააკაშვილის დასახვედრად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების მობილიზება 4 საათიდან დაიწყეს. ქვეყნის პირველპირ სოფელ ბახვის ცენტრში გურიის გუბერნატორის ოზურგეთის რაიონის საკრებულოს გამგეობის საჯარო სკოლების და საბავშვო ბაღების თანამშრომლები დახვდნენ. სოფელ ბახვის ცენტრალურ გზაზე გადაადგილების უფლება არმისეს მეცხრე არხის და გურია ნიუსის ჟურნალისტებს, როგორც მეცხრე არხის პრეზიდენტის დაცვის უსაფრთხო მის სამსახურის თანამშრომლმა განუცხადა, შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო. პრობლემები შეექმნათ ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილ ადამიანებსაც. ჩემი სიმართლეს ყოველთვის დავიცავ, იმიტომ რომ მე უმუშევარი, უსამართ რა ქვია, ვერ ვარსებობ. და რატომ უნდა ვიყო უმუშევარი, მე ამას ვითხოვ და ძიო. სოფლის მოსახლეობას ესრაულობა, ესაუბრა პრეზიდენტი. დებიტორული დავალიანებების მქონე კომპანიების მსხვილი ნუსხა ისევ გასაიდუმლოებულია საჯარო ინფორმაციის დახურვიდან. ორი კვირის შემდეგაც საგადასახადო შემოსავლების სამსახური ვებგვერდიდან ღია მონაცემების კანონდარღვევით დახურვის მიზეზებზე კვლავაც არსაუბრობს. სამართალ დარღვევაზე არ რეაგირებს არც ერთი სახელმწიფო უწყება. საგადასახადო კოდექსი დადგენილი ნორმის საწინააღმდეგო ქმედებაზე ჟურნალისტებიდან მიღებული ინფორმაციის შემდეგ სახელმწიფო მოხელეებს ერთი პასუხი აქვთ: ისინი ვითარებაში უნდა გაერკვნენ. 14-დღიანი გასაჯაროების შემდეგ ინფორმაცია, რომელიც ნებისმიერი ფიზიკური პირისა და კომპანიის საბიუჯეტო დავალიანების შესახებ მონაცემის მოძიების შესაძლებლობას იძლეოდა, არაოფიციალური ცნობით სამთავრობო უწყებას გავლენიანმა ბიზნესმენებმა დაახურინეს. ფინანსთა სამინისტრომ კი ამის თაობაზე არაფერი იცის. იყო ეს, ასე ვთქვათ, ვებგვერდზე გამოქვეყნებული, მე უნდა გადავამოწონებლად თავში დღეს არის თუ არა ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომი, თუმცა ეს არ ზღუდავს პირისუფლებას იმ თვალსაზრისით, მას აქვს ალტერნატივად იმის შესაძლებლობა შევიდეს ვებგვერდზე, თავისსავე გვერდზე და თავისივე ბარათი თვითონვე შეამოწოს. მართლწინააღმდეგო ფაქტზე ინფორმაცია არ აქვს საკანონმდებლო ორგანოშიც. 26 ივნისს დამტკიცებული კოდექსის შესაბამისად განსახორციელებელ ცვლილებაზე პარლამენტმა კონტროლი დაკარგა. მე პირადად ამის შესახებ ინფორმაცია არ მაქვს. ერთი რამ შემიძლია გითხრათ, თუ რაიმე ინფორმაცია ჩვენი კანონმდებლობის თანახმად უნდა იყოს საჯარო, ყველა უწყება ვალდებულია, რომ უზრუნველყოს ამ ინფორმაციის საჯაროებს. შესაბამისად, თუ რაიმე მსგავსი მონაცემები იყოს საჯარო და ეს ვალდებულება უწყება სამ შემთხვევაში საგადასახადო სამსახურს ქონდა კანონის მიხედვით, საგადასახადო სამსახური დარწმუნებულია, რომ ამ ვალდებულებას ასრულებს. 216,000 მოვალიდან შემდგარ სიაში, სადაც ბიუჯეტის წინაშე ვალის ჯამური ოდენობა მილიარდებს აჭარბებს, ეკონომისტები ქართული ეკონომიკის დამახასიათებელ სიმპტომებს ხედავენ. ზამბურ კომპანიას სახელმწიფო თვალს ხუჭავს, არახტევინებს ამ თანხებს, ეს უკვე ბევრ შემთხვევაში თვეებით და ზოგ შემთხვევაში წლებით გრძელდება და ეს აბსოლუტურად მიუღებელი. დებიტორების სიის შესახებ თემატური მსჯელობისას უფლებადამცველები კიდევ ერთ კონკრეტულ სამართალ დარღვევაზე მიუთითებენ. მით უფრო საშიშია ტენდენცია, როდესაც ის იძენს კორუფციის სახეს, იმიტომ რომ სხვაგვარად ვერ შეიძლება შეფასდეს მდგომარეობა, როდესაც რომელიღაც კომპანიას აქვს ძალიან დიდი დავალიანება ბიუჯეტის მიმართ და საგადასახადო ორგანოები არავითარ ღონისძიებებს არ იღებენ, მაშინ როდესაც ძალიან ბევრ კომპანიას საურავებისა და ჯარიმების გეომეტრიული პროგრესიით დათვლის შემთხვევაში პირდაპირ აკოტრებს საგადასახადო ორგანო.
საჯარო ინფორმაციის გასაიდუმლოებასთან დაკავშირებულ კანონდარღვევაზე რეაგირების პირობას პარლამენტში უმრავლესობის წევრები დებენ. დაპირებიდან მესამე დღეს შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე მსხვილ მოვალეთა სია ისევ არჩანს. საპარლამენტო არჩევნების თარიღი მომავალ კვირაში გამოცხადდება. საარჩევნო კოდექსის მიხედვით საპარლამენტო არჩევნების თარიღი კენჭისყრამდე 60 დღით ადრე უნდა გამოცხადდეს. შესაბამისად, თუ თარიღი მომავალ კვირას გამოცხადდება, კენჭისყრა 1 ოქტომბრიდან 7 ოქტომბრამდე პერიოდში ჩატარდება. კანონმდებლობითვე საპარლამენტო არჩევნები ოქტომბერში უნდა გაიმართოს. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მეორემ დღევანდელ საკვირაო ქადაგებაში მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე ისაუბრა. პატრიარქმა ყველა მხარეს თხოვა, რომ კამათისა და საუბრის დროს ნუმიაყენებენ ერთმანეთს, შეურაცხყოფას და მოთმინება იქონიონ. უწმინდესმა და უნდარესმა ადამიანის ცხოვრებაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ეს ურთულესი პროცესია და არ შეიძლება მარტივად წარმოვიდგინოთ ადამიანის ცხოვრება. ჩვენ ცხოვრობთ იმ დროს, როცა ადამიანს შეუძლია ბევრი სიკეთე გააკეთოს და შეუძლია ბევრი ბოროტებაც გააკეთოს. ადამიანს, რომელსაც გააჩნია ძალაუფლება, მას შეუძლია ბევრი სიკეთე და ბევრი მოროტებაც გააკეთოს. ამიტომ შევწყოთ უფალს, რომ უფალმა სიკეთე გვაკეთებინოს ჩვენ. მე მინდა კიდევ ერთხელ გთხოვოთ, რომ მოახლოებულია ჩვენი პარლამენტის არჩევნები და კამათის დროს თუ საუბრის დროს ნუმიაყენებთ ერთმანეთს შეურაცხყოფას, იქონიეთ მოთმინება, იქონიეთ კეთილი გული, იქონიეთ სიბრძნე და ისეთი სიტყვა არ უნდა სთქვათ, რომ მე შეგრცხვებათ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველო, ღმერთმა დალოცოს და გააძლიეროს ჩვენი ქვეყანა და მსოფლიო. ამინ. პირდაპირ ეთერში ამერმე წუთში დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ კი თქვენ ნახავთ. სტიქიის ზონა, სადაც ელექტროენერგია სოფლების ნაწილს დღემდე არ მიეწოდება, ჩვენი რეპორტაჟი კახეთიდან. ამბობენ, რომ სხვა სოფლებში არ იგებენ პროდუქტს, ჩვენთან არავინ არ მოსულა და არც პროდუქტი არ დაურიგებია, ელექტროენერგიაც არ აგვაქვს. უცხო დარჩენილი სოფელი კრწანისი, მოსახლეობა რომელიც ადგილობრივი ხელისუფლების დახმარების იმედზეა და ხელისუფლება რომელსაც ჟურნალისტებისთვის პასუხის გაცემა არ სურს. ერწმუნებელი, რომელიც ვითომ განაგებს ამ სოფლის, არასოდეს ჩვენი წუხილი და ჩვენი ეს უბედურება გულთან არ მიუტანია და მოვა და გაიგებს ან ტელევიზია მოიყვანეთ, ან ვინმე ყურადღებას გააქცევს, პირიქით მოდის და გვეჩხუბება. თქვენც უნდა ჩახტეროთ და ბატონო. არა, მე არ მინდა ხატა, მე როგორ ხო ხარ პასუხის გაცემა ამ კონკრეტულ სოფელზე. განვაგრძობთ გამოშვებას. გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელში წანის სასმელი წყალი არ აქვს. სოფლის მოსახლეობა პრობლემის მოგვარებას ადგილობრივ ხელისუფლებას თხოვს. მიუხედავად მათი არაერთი მიმართვისა, აღნიშნულით არავინ დაინტერესებულა. უყურადღებობის შემთხვევაში მოსახლეობა საპროტესტო აქციებით იმუქრება. გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ კრწანისის მოსახლეობას სასმელი წყალი არ აქვს. სოფლის ნაწილს ბოლოს 3 დღის განმავლობაში წყალმომარაგებაში არსებული გრაფიკით შეეზღუდა. ზიმე პირობები მეზობლებს შორის დაპირისპირების მიზეზი ხდება. სასმელი წყალი საერთოდ მაისიდან ლამის სექტემბრამდე არ არის. სარწყავზე ლაპარაკი ზედმეტია. თუ მოდის, მოვა ნახევარი საათი, ხოცვა ჟლეტა გვაქვს ერთმანეთზე. მართლა შეიძლება მივიდეს იქამდე, რომ სისხლი დაიღვაროს აი ამ წყლის გულისთვის. ადგილობრივები ამბობენ, რომ წყალი გაუმართავი სისტემის გამო დაბინძურებულია და მცირეწლოვანი ბავშვები ნაწლავური ინფექციებით ხშირად ავადდებიან. უწყლოდ ვერაფერს ვერ აკეთებ ადამიანს და სხვა გზა არ არის არაფერი, რა ვიცი.
თუ ვიღაცამ არ მოგხედა, დავიხოცებთ. მოსახლეობამ დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. გამგებელი ჯანსუღდა და შქელიანი მოსახლეობის პრეტენზიებზე მეცხრე არხთან კომენტარს არ აკეთებს. თქვენ შეგიძლიათ გარდაბანში ჩახვიდეთ? კი. ნოდარისთან ბეროაშვილი. მე დაურეკავ ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი ვინც არის და ჩაწერეთ ნოდარი. თქვენც უნდა ჩაწეროთ და ბატონო. არა, მე არ მინდა ეხლა, მე როგორ გიქცოთ? თქვენ ხართ პასუხისმგებელი ამ კონკრეტულ სოფელზე და ამ სოფლის ნდობით აღჭურვილი პირით გამწევდები. ბრწანისელები იმასაც ამბობენ, რომ სოფლის გამგებელმა მოსახლეობა გააფრთხილა პრობლემების შესახებ ჟურნალისტებისთვის არაფერი ეთქვა. ერწმუნებელი, რომელიც ვითომ განაგებს ამ სოფლის ამბავს, არ ვიცი, არასოდეს ჩვენი წუხილი და ჩვენი ეს უბედურება გულთან არ მიუტანია და არ მოსულა, პირიქით თუ მოვა და გაიგებს ან ტელევიზია მოიყვანეთ, ან ვინმე ყურადღებას გააქცევს, პირიქით მოდის და გვეჩხუბება. იმ შემთხვევაში თუ ადგილობრივი ხელისუფლება პრობლემით არ დაინტერესდება, წანისელები ცენტრალური საავტომობილო გზის გადაკეთებას გეკმავენ. ქვემო ფონიჭალაში დევნილთა ერთ-ერთ დასახლებას 12 წელი ელექტროენერგია არ მიეწოდება იძულებით. გადაადგილებულები ნახევრად გადახურულ შენობაში ცხოვრობენ. დევნილები ამბობენ, რომ ლტოლვისა და განსახლების სამინისტროს არაერთხელ მიმართეს დახმარების თხოვნით წერილი რამდენჯერმე პრეზიდენტსაც გაუგზავნეს, თუმცა მათ შეიძლება არავინ დახმარებია. ამავარიო შენობაში დევნილების 4 ოჯახი 2000 წლიდან ცხოვრობს. ამბობენ, რომ უკიდურეს გაჭირვებაში არიან და ელექტროენერგია 12 წელი არ ქონიათ. შენობის ნახევარი ბრეზენტით არის გადახურული და ყოველი წვიმის დროს წყალი ოთახებში ჩადის. როგორც თავატყვებიან სახელმწიფო სტრუქტურებს მრავალჯერ მიმართეს დახმარების თხოვნით. დაპირებებით მიიღეს, თუმცა ჯერჯერობით მათ არავინ დახმარებია. ვარ მრავალშვილიანი დედა, ცხოვრობ 10 წელზე მეტი ამ კორპუსში. არა გვაქვს შუქი, არა გვაქვს წყალი. ზემოდან ჩამოდის წყალი და არის ეს შენობა ძალიან ავარიული. სუმცირე 20 ჯერ მაინც მიუმართეს ლტოლვილთა სამინისტროს და დაგვირდნენ, რომ 2009 წლის დეკემბერში გვითხრეს, რომ 2010 წლის 28 იანვარს საკუთრებაში გვექნებოდა ეს პარტი. ამ დროს მოგვივიდა 2000, რა თქმა უნდა არ გავკეთეს, 2010 წლის თებერვალში გასახლების ფურცლები მოგვიტანეს. საქციო საზოგადოება ხიდმშენში აცხადებენ, რომ შენობა, რომელშიც ამჟამად დევნილები ცხოვრობენ, 1997 წლიდან აქვს სახელმწიფოსგან შესყიდული. 2009 წელს კი მიწის ნაკვეთი გადაიფორმეს. შენობა თავის დროზე ეკუთვნოდა, ესე იგი სულ ეკუთვნოდა ხიჩენს, დღესაც ეკუთვნის ხიჩენს და აქ მოხდა უბრალოდ მიწის დარეგისტრირება. ჩვენ ფლობელობაში იყო, მაგრამ რეგისტრაციაში არ ქონდა, საკუთრებაში დარეგისტრირდა მიწა შემდეგ პერიოდში. ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს შენობა კერძო მესაკუთრეს ეკუთვნის და მათ დავაში ვერ ჩაერევიან. თუმცა ამ საკითხზე მუშაობა მიმდინარეობს და დევნილებს პირველივე შესაძლებლობის თანავე გაასახლებენ. სტიგის შემდეგ კახეთს წყალი და ელექტროენერგია სრულად დღემდე არ მიეწოდება პრობლემა თელავის მუნიციპალიტეტის მაღალმთიან სოფლებში, თეთრწყლებსა და კობაძეებში. მოსახლეობა ვერც სასურსათო პაკეტს იღებს. საქართველოს ენერგეტიკის მინისტრმა ალექსანდრე ხეთაგურმა 26 ივლისს განაცხადა, რომ ელექტროენერგიის მიწოდების პრობლემა კვირის ბოლომდე სრულად გადაიჭრებოდა. 19 ივლისის სტიქიის შემდეგ თელავის მუნიციპალიტეტის მაღალმთიან სოფლებს, კობაძეებსა და თეთრწყლებს ელექტროენერგია და სასმელი წყალი ამ დრომდე არ მიეწოდება. ჯერ კიდევ 26 ივლისს საპირისპიროს ამტკიცებდა ენერგეტიკის მინისტრი. რაც შეეხება ელექტრომომარაგებას, კვირის ბოლომდე, თავიდან ბოლომდე ყველა სოფელი შეიძლება უკვე ახალი ქსელი და ელექტრომომარაგება აღდგენილი. სტიქიამ კობაძეებისა და თეთრწყლების მოსახლეობა მოსავლის გარეშე დატოვა. სტიქიის დაზარალებულები ამბობენ, რომ მათ არც სასურსათო დახმარებას აძლევენ. კარტოფილები გაგვიფიჭა, ძირითადად კარტოფილებს ვთესავთაქ და ისინი გაგვიფიჭა. გაუბედურებულები არავე ამოვიღებთ რამეს, თუ არ ამოვიღებს. არაფერი, არავინ არ ამოსულა საერთოდ ჩვენ სოფელში. ამბობენ, რომ სხვა სოფლებში არიგებენ პროდუქტს, ჩვენთან არავინ არ მოსულა და არც პროდუქტი არ დაურიგებია. ელექტროენერგიაც არ აგვაქვს. თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობაში განმარტავენ, რომ კობაძეები და თეთრწყლების სტიქია მომნიშნელო დააზარალა, რის გამოც იქ მცხოვრები 130-მდე ოჯახი ვერ ისარგებლებს სასურსათო დახმარებით და ფულადი კომპენსაციით. შეტყვა არ ყოფილა ის, რომ არც არის კულტურები თეთრწყლებში, რომ დასეთყვილიყოს ისეთ კულტურები და აქედან გამომდინარე სასურსათო პაკეტს ვერ მიიღებენ. ელექტროენერგია პერიოდულად მიეწოდება და გენერატორებზე უხდებათ ფუნქციონირება თელავში სტრატეგიულ ობიექტებს, ერთ-ერთ სამშობიაროსა და რაიონულ საავადმყოფოს. ამ საკითხზე მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფთან საუბარი არის სურვე საავადმყოფოს ადმინისტრაციაში.
Стики дазарале булебзе компенсациების გაცემამდე მთავრობა საჭიროებების შესახებ კახელი გლეხების გამოკითხვას იწყებს. გამოკითხვის აუცილებლობაზე დღეს თელავის რაიონის სოფელ წინანდალში შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა ისაუბრა. მის თქმით პრეზიდენტისა და პრემიერის დავალებაა რომ თითოეული ოჯახის გაჭირვება და საჭიროება იყოს ცნობილი. ჭიაბერაშვილმა აღნიშნა რომ შიფერით დახურვა და ვენახის შეწავლა მხოლოდ დასაწყისია და გლეხების დახმარება უნდა გაგრძელდეს რის საშუალებასაც მთავრობას მათი გასაჭირის უკეთ გაცნობა მისცემს. სწორედ ამის დაშვილების სახლი ეხლა იხურება. აი ამ კითხვარმა, რომელიც მე ხელში მიჭირავს და რომლითაც თქვენ აი ამ დაზარალებულ 28000 ოჯახში, რაც მთელ კახეთშია, თქვენ კარდაკარ შეხვალთ კიდევ ერთხელ. თქვენ უნდა აღწეროთ ყველა საჭიროება და ეს საჭირო იქნება იმისათვის, რომ სახელმწიფომ, ბატონმა ლევან ბეჟაშვილმა, რომელიც კახეთის აღდგენის საკოორდინაციო საბჭოს ხელმძღვანელობს, ბატონმა გიორგი ღვინიაშვილმა, რომელიც მხარის გუბერნატორია, და მთლიანად მთავრობამ, ჩვენ დავალებული გვაქვს პრეზიდენტისაგან, დავალებული გვაქვს პრემიერისაგან, რომ ვიცოდეთ თითეული ოჯახის გაჭირვება, ვიცოდეთ რა სჭირდება თითეულ მათგანს და სწორედ ამას ემსახურება ეს კითხვარი, რათა უკეთესად დავგეგმოთ ის პროგრამები, რასაც გეგმავთ. კახეთი უკვე ხედავს და მთელი საქართველოც ხედავს იმას თუ რასაკეთებს დღეს სახელმწიფო, რისი თავია ქართულ სახელმწიფოს, რომელიც შეიძლება 10 წლის წინ ეს მომხდარიყო. ბუნებრივია, ამას სახელმწიფო ვერ შეძლებდა. თეა წულუკიანი ნაძალადევის რაიონში მცხოვრებ დევნილებს შეხვდა. ქართული ოცნების ნაძალადევის რაიონის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ყოფილ ტრიკოტაჟის ფაბრიკაში ჩასახლებულ დევნილებს საცხოვრებელი პირობებით დაინტერესდა. წულუკიანმა იძულებით გადაადგილებულებს კოალიციის საარჩევნო პროგრამა გააცნო და არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას დაპირდა. დღეს საპატიმრო ქართული ოცნების კიდევ ერთმა წევრმა დატოვა ზაზა ადუაშვილმა ხაშურის წინასწარი დაკავების იზოლატორში 15 დღიანი პატიმრობა მოიხადა. კოალიციის წევრი 13 ივლისს დააკავეს მას ბრალად კარალეთის დევნილთა დასახლებაში წვრილმანი ხულიგნობა ედებოდა. 12 ივლისს ქართული ოცნებისა და ხელისუფლების მხარდამჭერების დაპირისპირებას კოალიციის 10-მდე წევრი დაშავდა. სასამართლომ ქართული ოცნების 3 და ნაციონალური მოძრაობის 2 წევრს ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯა. ჩვენი აქტივისტები, რომლებიც აი ამ დღეებში იყვნენ დაკავებული და 15 დღე ჰქონდათ მისჯილები, უშენ ორი ადამიანი წამოვიდა კახეთის იზოლატორში, იყვნენ ისინი მოთავსებული, დღეს უკვე ხაშურის იზოლატორიდან გამოვიდა ზაზა ადუაშვილი. ადგილზე პირობებს მე ნამდვილად ცოდოს ვერ ვიტყვი, ნორმალურად თვითონ შიგნით მომსახურებ ბიჭებს ძალიან ჩვეულებრივად, ან უკეთ კარგად მეცეულნი. რაც შეეხება თვითონ პროცესს დაწყებული და გადასული მე სასამართლოზე, ყველაფერი იყო სიყალბე. საგარჯოს იზოლატორიდან დღეს 15 დღის წინ დაპატიმრებული ქართული ოცნების აქტივისტი კახა გოგიაშვილის გათავისუფლეს სამართალდამცავებმა ის კარალეთში მომხდარი ინციდენტის გამო დააპატიმრეს. როგორც კახა გოგიაშვილი ყובה პატიმრობის განმავლობაში მასზე ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ახდენდნენ. გოგიაშვილის ადვოკატის თედო კობახიძის განცხადებით საჩივარი კარალეთში მომხდარ ფაქტსა და იზოლატორში განხორციელებულ ზეწოლაზე პროკურატურაში უკვე შეტანილია. გათავისუფლების შემდეგ გუშის საღამოს გოგიაშვილი ქართული ოცნების ლიდერებს შეხვდა. ძალიან დიდი ზეწოლა განხორციელდა ჩემს მიმართ, რახან ვიყავ მე ქართული ოცნების წევრი. მოდიოდნენ და მეუბნეოდნენ, ბიძინა ივანიშვილს უნდა შემეგინებინა, კახიკალაძის უნდა შემეგინებინა და ზვიადის ზვიადაურის უნდა შემეგინებინა. თუ ამასობაში მე მათ შევაგინებდი და მივაყენებდი შეურაცხყოფას, 15 დღის განმავლობაში ვიქნებოდი მე უზრუნველყოფილი. საწმელი არ მომაკვდებოდა, სიგარეტი, საპირკეაში გასვლა, ტელეფონზე დამარეკინებდნენ, ხოლო ჩემგან უარის მიღების შემთხვევაში მაყენებდნენ ფიზიკურ და სიტყვის შეურაცხყოფას ძალიან დიდ 24 საათის განმავლობაში. ჩვენ უკვე მიმართეთ საქართველოს მთავარ პროკურატურას კახა გოგიაშვილის წამების ფაქტთან დაკავშირებით და შემდგომ კიდევ საჩივარი იყო შესული, ამის შემდეგ კიდევ მიემართა მეორე საჩივრით საქართველოს მთავარ პროკურატურას, რადგან იყო განმეორებით უკვე ფიქრის ფაქტები საგარეჯოს დროებითი მოთავსების იზოლატორის ხელმძღვანელის ნიკოლოზ გაბაშვილის მხრიდან.
Sinesari დაკავების იზოლატორიდან ქართული ოცნების კიდევ ორი მხარდამჭერი გაათავისუფლეს. Kickboxing-ში საქართველოს სამგზის ჩემპიონმა ცოტნე შენგელიამ და ვოვა ჯანეზაშვილმა 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა თელავის იზოლატორში მოიხადეს. გათავისუფლებამდე ქართული ოცნების ახალგაზრდულების წარმომადგენლებმა თელავის ქუჩებში მსვლელობა მოაწყვეს და კახეთის საგარეო სამმართველოს სამხარეო სამმართველოს იზოლატორთან ფეხით მივიდნენ. სპორტსმენებს გათავისუფლება კახი კალაძემაც მიულოცა. ცოტნე შენგელია და ვოვა ჯანეზაშვილი კარლეთში მომხდარი ინციდენტის დროს დააკავეს. გორის სასამართლო მორივე მათგანს 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ეს ადამიანები, რომლებიც დღეს განთავისუფლებული იყვნენ გოგიაშვილი, შენგელია ჯანეზაშვილი, სრულიად უსაფუძლოდ, უსამართლოდ იყვნენ დაკავებულები, მათ 15-დღიანი საჯარო მოიხადეს და ჩვენ უბრალოდ მოვედით მათ ხარდასაჭერად. ფენაფეს არ გვეშინია, ბოლომდე ვიბრძოლებთ. პირობები არ იყო ისეთი, ხა ლეიბი არ იყო, ბალიში რაღაცა, თავს ხა ნორმალურად რა. და არავის ვაკადრებინებდი, არავის პიროვნი გარო ვიღაცა მაგადროს. ვანო მერაბიშვილი თელავის რაიონის სოფელ კისის ხევში სეტყვისგან დაზარალებულ გლეხებს შეხვდა. მერაბიშვილი მოსახლეობას დაპირდა, რომ განადგურებული ვენახისა და ხეხილის ბაღების აღდგენით ღონისძიებებში აკადემიკოსები ჩაერთვებიან. პრემიერის განცხადებით მალე სასუქის შეტანაც დაიწყება შეხვედრაზე. ვანო მერაბიშვილმა დეტალურად ისაუბრა იმ ღონისძიებებზე, რომლებსაც ხელისუფლება კახეთის სოფლებში ვაზის გადარჩენის მიზნით გეგმავს. აქამდე ასეთი პრაქტიკა იყო, რომ ცალკე თავისთვის იყო სოფლის მეურნეობის აკადემია და ცალკე იყო თავისთვის გლეხობა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყველა რეგიონზე გადავანაწილოთ მეცნიერებათა აკადემიის თანამშრომლები და ყველა რეგიონში 3-4 აკადემიკოსი იყოს ადგილზე და ადგილზე აზერდეს რეკომენდაციას გლეხს, ქონდეს ამაზე დამატებითი ანაზღაურება, ღონისძიებები უნდა ჩატარდეს დამატებით, გამოკვება, მწვანე ოპერაციები, ფრიმ წამოღებული ყორტების დანორმება უნდა მოხდეს, შერჩევა საუკეთესოების და მათის და განვითარება და ფიქრი და ზრუნვა. აი ეს არის ყველაფერი ძირითადი მიმართულებები, რამაც უნდა გამოასწოროს აღნიშნული ნარგავობა. პირდებიან, რა ვიცი, სასუქებს, რაღაცას, რომ გაძლიერდეს ვაზი და მივიღოთ უახლოეს პერიოდში ისევ ის პროზეთი მოსავალი, რასაც ვიღებდით. აბა შეიძლება რომ გექტარზე 8-10 ტონა ყურძენი მივიღოთ, ერთი მარცვალიც აღარ არის. რეფერენდუმი რუმინეთში საარჩევნო უბნები რამდენიმე წუთში დაიხურება ქვეყნის მოსახლეობამ პრეზიდენტის იმპიჩმენტს უყარა კენჭი. სამი კვირის წინ კიტრაიან ბესესკუს უფლებამოსილება პარლამენტმა შეუჩერა პრეზიდენტის გადადგომის ინიციატივით პრემიერ-მინისტრი და მისი გუნდი გამოვიდა. ბესესკუს უფლებამოსილების გადამეტება შეადანაშაულებენ. საფხულის სიცხისა და ქვეყანაში მომატებული პოლიტიკური ტემპერატურის ფონზე ზღვისპირა ქალაქ კონსტანტას მერი და ამომრჩევლები ხმის მისაცემად საცურაო კოსტიუმით მივიდნენ. იმის გამო, რომ რეფერენდუმის შვებულებების პერიოდს დაემთხვა, საკურორტო ქალაქებში დამატებითი საარჩევნო უბნები გახსნეს. ზღვისპირა ზოლისგან განსხვავებით, ბუქარესტში ხმის მიცემის პროცესმა ნაკლები ხმაურითა და სანახაობით ჩაიარა. არჩევანი ქვეყნის საკეთილდღეოდ გავაკეთე. ეს რეფერენდუმი საჭიროა იმისთვის, რომ ვიცოდეთ ხალხს ამ ქვეყანაში რას უსურს. სიმართლე უნდა გამოაშკარავდეს. პრეზიდენტ ტრაიან ბასესკუს ბედი პირველ რიგში ამომრჩეველთა აქტივობამ უნდა გადაწყვიტოს. თუ 50%-ზე ნაკლები აქტივობა დაფიქსირდა, ბასესკუ ავტომატურად იმპიჩმენტს გადაურჩება. სოციოლოგიური გამოკითხვებით პრეზიდენტის გადადგომას მოსახლეობის 65% უჭერს მხარს. ღარიბი ბავშვებისა და მოქალაქეების დახმარების ნაცვლად 23 მილიონ ევროს ხარჯავთ. რეფერენდუმის ჩატარება არ იყო საჭირო. ბასესკუ თავისით უნდა გადადგეს. პრეზიდენტის გადაყენების ინიციატივით პრემიერ-მინისტრის სოციალ-ლიბერალური ალიანსი გამოვიდა. პრემიერი და მისი მხარდამჭერები პრეზიდენტს უფლებამოსილების გადამეტებასა და კორუფციაში ადანაშაულებენ. თავად ბასესკუს მიაჩნია, რომ სახელმწიფო გადატრიალების მსხვერპლი გახდა. ყველა რუმინელს გთხოვთ, არ წახვიდეთ ხმის მისაცემად. 256 დეპუტატს რუმინელების დემოკრატიული არჩევნების უკან გადატრიალების დამალვა სურს. რუმინეთის პრეზიდენტი იმპიჩმენტს ერთხელ უკვე გადაურჩა. 2007 წელს მოსახლეობის 78%-მა ხელისუფლებიდან მის წასვლას მხარი არ დაუჭირა. გაუმართლებს თუ არა ბასესკუს დღევანდელ რეფერენდუმზე ხვალგა ხდება ცნობილი. ექსპერტების აზრით, ნებისმიერ შემთხვევაში რეფერენდუმის შედეგს ქვეყნის პოლიტიკურ და ეკონომიკურ სტაბილურობაზე დიდი გავლენა ექნება.
Pentagonმა ისრაელს ირანის ბირთვულ ობიექტებზე თავდასხმის გეგმა გადასამის შესახებ ამერიკულ დიპლომატიურ წყაროზე დაყრდნობით ისრაელის გაზეთი ჰაარეცი იუწყება. გამოცემის თანახმად აღნიშნული დოკუმენტი ისრაელის პრემიერ-მინისტრის უსაფრთხოების საკითხებში პრეზიდენტ ობამას მრჩეველმა ორი კვირის წინ იერუსალიმში საიდუმლო ვიზიტისას გადასცა. გეგმა იმ შემთხვევაში ამოქმედდება, თუ თეირანი ბირთვული პროგრამის შეჩერებას დიპლომატიური გზით ვერ მოახერხებს, წერს გაზეთი. რამდენიმე დღეში იერუსალიმში პენტაგონის ხელმძღვანელი ლეონ პანეტა ჩავა. Iranis birtul saptxeze isaobra sheertebuli shtatebis prezidentobis respublikelma kandidatma Yerusalimshi Israelis prezidenttan Shimon Peres-tan shekhvedraze. Mitromnim ganatsxada rom patvisemit moekideba Israelis nebismierkmedebas tu ofitsialuri Tel Aviv-i Iranis birtul obyektebze tavdasmas gadatsqvets. Vizitis parglebshi Mitromni Israelis mtavrobis tsevrebsa da opozitsiis tsarmomadgenlebs shekhvdeba. Dagegmilia shekhvedra Palestinis premier-ministrtanas. Telim soplio survili sinaagbleg Irani birtvul iaras khmnis rat chvens kveqnebis usaptkhvebas emukreba. Mati azrit Amerika didi satanaa, kholo Israeli patara satana. Irani Israelis ganadgurebitas imukreba vfikrob. Telim soplio seriozulad unda moekidos am sakitqs. ჩვენ ძალიან წუხართ ირანის ბირთვული შესაძლებლობების განვითარებით. მიუღებელია, რომ ირანი ბირთვული იარაღის მფლობელი გახდეს. საფრთხე, რომელიც ემუქრება ისრაელს, რეგიონსა და მთლიანად მთელ მსოფლიოსთვის მიუღებელია. ფილიპინელმა სამხედროებმა სპეცოპერაციის შედეგად აბუ საიაფის ტერორისტული დაჯგუფების ერთ-ერთი დამფუძნებელი მაჰამედ იდრისი დააკავეს. ისინი იგი ალ-ქაიდასთან დაკავშირებული ცნობილი ტერორისტია. აბუ საიაფის დაჯგუფების წევრებზე ფილიპინელი სამხედროები ბოლო ერთი კვირის განმავლობაში კუნძულ ბასილანზე ნადირობდნენ. სწორედ ამ დაჯგუფებას უკავშირდება ინდონეზიის კუნძულ ბალიზე დატრიალებული სისხლიანი ტერაქტი. ტრაგედიას მაშინ 202 ტურისტი სიცოცხლე ენსხვერპლა. მასშტაბური ხანძარი ციმბირში რამდენიმე ოლქში უკვე 2 თვეა ტყე იწვის. დამწვარია 15000 ჰექტარის ფართობის ტყის მასივი. ხანძარი დასახლებულ პუნქტებს არ ემუქრება, თუმცა კვამლი ქალაქებამდე აღწევს. ცუდი ხილვადობის გამო აეროპორტებში შეფერხებებით მუშაობენ. უკვე 70-ე დღეა, რაც ციმბირში ხანძარს უშედეგოდ ებრძვიან. ტყის მასივები იწვის კრასნოიარსკის, ნოვოსიბირსკის, ირკუტსკის, კემეროვოს, ალტაისა და ტომსკის ოლქებში. ცეცხლის ლოკალიზება უამინდობის გამო ვერ ხერხდება. მეხანძრეებს სამაშველო ბრიგადებიც ეხმარებიან. მობილიზებულია ავიაციაც. ჩვენი პროგნოზით მოსალოდნელია სიტუაციის გაუარესება იმისთვის, რომ ცეცხლის დასახლებულ პუნქტებზე გავრცელება არ მოხდეს, სამაშველო ჯგუფებს ვამატებთ. მოსახლეობა სამ ეტაპზე საფრთხე არ ემუქრება, თუმცა სხვადასხვა რაიონში ადგილობრივი მცხოვრებლები კვამლის გამო სუნთქვის პრობლემებს უჩივიან. ამ მხრივ განსაკუთრებით მძიმე სიტუაციაა ტომსკში, სადაც ცუდი ხილვადობის გამო აეროპორტიც კი დაიხურა. სტიქიის ზონაში ვითარება საგანგებო სიტუაციების მინისტრი ადგილზე გაეცნო. მან ალმოდებული ტყის მასივები ვერტფრენიდან დაათვალიერა და სტიქიასთან საბრძოლველად გეგმა შეიმუშავა. Покоилась погода. Аминди გაუმჯობესდა, ჩვენ ამით სარგებლობთ და სახანძრო სამუშაოებში მცირე ზომის ვერტფრენებით ჩავრთეთ. ძიმე ავიაცია კი ამინდზე არ არის დამოკიდებული და დღეღამის განმავლობაში მუშაობს წეში ცეცხლის ჩასახრობად, დასახლებებისა და კრიტიკულად მნიშვნელოვანი ეკონომიკური ობიექტების დასაცავად. წეში ცეცხლი რეკორდულმა სიცხემ გამოიწვია. ციმბირში ბოლო 170 წლის განმავლობაში ყველაზე ცხელი ზაფხულია. კვალვა შეერთებულ შტატებში უნალექობისა და სიცხის გამო ქვეყნის დასავლეთის შუა ნაწილში მდინარეებში წყლის დონე მკვეთრად იკლო. განადგურებულია მოსავალი სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალი $10 მილიონს შეადგენს. მსგავსი კვალვა რეგიონში 1956 წლის შემდეგ პირველად დაფიქსირდა. მდინარე მისისიპიში წყლის დონე 17 მეტრი დაიკლო, რაც კომერციულ გადაზიდვებს აფერხებს. ინდიანაში კი ნახევარი საუკუნის წინ ტბით დაფარული დასახლება ხელახლა გამოჩნდა. ანალიტიკოსები შიშობენ, რომ კვალვა მსოფლიოში საკვებზე ფასების გაზრდას გამოიწვევს. არდგენი 2012 დასრულდა. ღონისძიების ფარგლებში ქართული საბრძოლო ხელოვნების ფედერაცია შავფაროსნებმა ძველი ქართული ქალაქური კრივი და ტრადიციული ლელობურთი გამართეს. საღამოს კონცერტზე კი მაყურებლის წინაშე ანსამბლი ლაშარი, საგალობელი, ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი წარსდგნენ. არდგენი 2012 3 ივლისს კახეთში დაიწყო და რეგიონული ტური საქართველოს რამდენიმე ქალაქში, ზუგდიდში, წყალტუბოში, ჩოხატაურსა და ფოთში ჩატარდა. 21 ივლისიდან არდგენმა თბილისის ეთნოგრაფიულ მუზეუმში გადმოინაცვლა. დღეს ეთნოგრაფიულ მუზეუმში არდგენი 2012-ის დასკვნითი ნაწილი გამართა. წელს ფესტივალს განსაკუთრებით ბევრი სტუმარი ყავდა. კარგად ჩაიარე რა, მე კმაყოფილი ვარ, ნახოთ. დიდი მადლობა ყველას, ვინც მოვიდა. იმიტომ რომ არდგენი არის ერთი დიდი ორგანიზმი,
რომელიც ნიშნავს მონაწილეებს და პუბლიკას ერთად. დავდივარ ყოველ წელწადს, შარშან მუშაობდი კიდეც და წელს უბრალოდ დავდივარ ყოველ დღე და ძალიან მომწონს. ძალიან საინტერესო პროექტია, მე თვითონ ფოლკლორული ანსამბლის ხელმძღვანელი ვარ და თითქმის ყოველ წელს ამოვდივარ და არც წელს არ გამოვაკდი. კონცერტის დაწყებამდე უკვე ტრადიციად ქცეული ქართული საბრძოლო ხელოვნების სახეობების ჩვენება მოეწყო. მაყურებლის განსაკუთრებული ინტერესი ქართულმა კრივმა გამოიწვია. მოგვიანებით ლელობურთის თამაში გაიმართა, რომელშიც ყველა მსურველს შეეძლო მონაწილეობა. ჩვენ შავფარუსნები მონაწილეები ვართ არდგენის ფესტივალის დაარსების დღიდან. წარმოადგენთ ქართულ საბრძოლო ხელოვნებას, კერძოდ სხვადასხვა სახეობებს. ფარიკაობა, შუბოსნობა, მშვილდოსნობა, ჭიდაობა, კრივი, კიდევ უამრავი იარაღები გვაქვს აღდგენილი. რასაც ეხლა წარმოადგენთ, ეს არის ლელობურთი, არის უძველესი თამაში, რომელიც იმართებოდა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. ამბოლოს კი უფრო გურიისკენ შემორჩა დასავლეთ საქართველოში. საღამო ანსამბლ ლაშარის გამოსვლით გაგრძელდა. წლევანდელ არდგენზე მაყურებლის წინაშე ლელა თათარაიძე და კვარტეტი კესანეთს წარსდგნენ. იყვნენ ახალბედა შემსრულებლებიც. აუცილებელია ჩვენი ერისთვის, ჩვენი მომავალი თაობისთვის, ახალგაზრდებისთვის, რომ იცოდნენ ქართული ეროვნული რომელია, რა არის ფასეული. დახურვა არის და წარსდგები, რა თქმა უნდა, ჩემი კუთხით სიმღერებითა და გამოერევა რამოდენიმე სიმღერა კიდე კომპოზიტორებისაც. რატილის სიმღერას მეხება ერთი ახლა პროგრამაში. არდგენ 2012 წელს ალჟირულ ფრანგული ჯგუფის სპიდ ქარავანი დაასრულებს. ფესტივალი წელს მეცხრე ჩატარდა. ამით ახალი ცხრაზე დასრულებულია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშთობებით, ნახვამდის.